მოგესალმებით ბატონო, თენგიზ, დიდი მადლობა უპირველეს ყოვლისა მოგზაურობისთვის. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. დღეს ჩვენ გადაცემის მსვლელობის დროს მიმოვიხილავთ იმ ძირითად პროცესებს, რაც ხდება მართულ გუნდში, ამავე დროს ძალიან საინტერესო მიმდინარეობს პროცესები სასამართლო სისტემაში არსებულ პრობლემებთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა ეს არის თემები, რაც აწუხებს საზოგადოებას და თითოეულ ჩვენგანს. პირველ რიგში მინდა დავიწყო მართულ გუნდში მიმდინარე პროცესებით, განხეთქილება, რომელიც სწორედ უზენაეს სასამართლოში წარსადგენი კანდიდატების სიას მოყვა. შეიძლება ეს შორიდან ჩანს, რომ კონკრეტულად მოსამართლეების გამოხდება ეს განხეთქილება, თუმცა შეფარული პროცესი შეიძლება იმალება ჩვენს უკან. თქვენ რას დაუკავშირებთ კონკრეტულად ამ ვითარებას მართულ გუნდში და რა შეიძლება ამან მოიტანოს საზოგადოებისთვის? ფაქტი ის არის, რომ ყველა საკუთარ ინტერესებზე დაყრდნობით მოქმედებს, თუმცა სახელმწიფო ინტერესები რჩება ხოლმე გვერდით. სასამართლო სისტემის კრახი ზოგადად გახდა უკვე ის საკითხი, რაზეც საუბრობენ არა მხოლოდ პოლიტიკურ ჯგუფებში, არამედ ეს არის განხილვის საგანი საზოგადოებაში, რიგით მოქალაქეებში. და ამ ყველაფერზე ხელისუფლებას, უფრო კონკრეტულად თუ ვიტყვით ბიძინა ივანიშვილს, ჰქონდა აბსოლუტურად ცინიკური პასუხი. და ამით მე ვფიქრობ, რომ ივანიშვილი ჭრის იმ ტოტს, რომელზეც ზის. ვინაიდან საზოგადოებრივ აზრთან ასეთი ღია კონფრონტაცია, ეს ყოველთვის არის ცეცხლზე ნავთის დასხმა, მაშინ როდესაც პოლიტიკური ტემპერატურა ქვეყანაში არის ისედაც მაღალი. და ეს მუხტი გროვდება ჯერ კიდევ საარჩევნო პერიოდიდან, პრეზიდენტის არჩევნებიდან მოყოლებული, შემდეგ ჰქონდა ყველაზე უფრო ცხელი ზამთარი ალბათ ამ მხრივ, რა პროცესებსაც მოყვა უკვე საკონსტიტუციო უმრავლესობის დაშლა, მაგრამ ეს არის პირველი შედეგი ამ პროცესების, მე ვფიქრობ, თუმცა ეს არის პროცესის დასაწყისი. წინ არის გაზაფხული, რომელიც როგორც წესი ყოველთვის უფრო აქტიურია ხოლმე პოლიტიკურად და მე ვფიქრობ, რომ ნელ-ნელა დღითიდღე დღის ეს რიგში დადგება სულ უფრო და უფრო მწვავე საკითხები ქართული ოცნების წინაშე, რასთან გამკლავებაც ხელისუფლებას, მიუმეტეს ასეთ მდგომარეობაში მყოფ ხელისუფლებას, როდესაც მოშლილია სახელმწიფო აპარატი მთლიანად და ქვეყანაში არის უმწვავესი სოციალური კრიზისი ყველაფერთან ერთად, იშლება უმრავლესობა სასამართლო სისტემაში, ხედავთ რა ხდება, პრაქტიკულად ხელისუფლების ყველა შტო არის მოშლილი. ასეთ მდგომარეობაში მყოფ რეჟიმს ძალიან მეეჭვება, რომ გაუჭირდება ნამდვილად ამ პროცესების გადალახვა.